ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ქონდეს ნათელი სურათი იმისა, თუ რამდენი მოსწავლე სწავლობს ჰიპერაქტივობის სინდრომით და ასევე ყურადღების დეფიციტის მქონე ბავშვები, რათა მათი სწავლება, მათი ინტეგრაცია სასწავლო პროცესში იყოს თანმიმდევრული, დროული და სწორი. ეს პროექტი დღეს ჩვენ გვაქვს ამასთან დაკავშირებით შეკრება და გავივლით ამ პროექტის დეტალებს და შემდგომ მომავალში დავნერგავთ ყველა სკოლაში. ეს პროექტი ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია, იმდენად რამდენთაც დღევანდელ პერიოდში ძალიან ბევრია ჰიპერაქტიული ბავშვი. ამიტომ მე ვთვლი, რომ ფსიქოლოგებთან ურთიერთობა აუცილებელია პედაგოგების.